მოგესალმო ბიტგოგეთი ვიზე თამარ ბაჩალიაშვილის საქმის ახალი სკანდალური დეტალები. პროგრამის თამარ ბაჩალიაშვილის საქმის ადვოკატი მიხეილ რამიშვილი ბაჩალიაშვილის გარდაცვალებას ჯგუფურ მკვლელობას უწოდებს. მისი განცხადებით ადვოკატების სისხლის სამართლის საქმის 28 ტომს გაეცნენ, სადაც გამოძიების ბუნდოვნობა იკვეთება. ადვოკატის განმარტებით ირკვევა, რომ მედიკამენტი, რომელიც თამარ ბაჩალიაშვილის ორგანიზმში აღმოაჩინეს და ამავდროულად აღმოაჩინეს მის ავტომობილშიც თამარ ბაჩალიაშვილის მიერ, არ არის საფთიაქში ნაყიდი. ირკვევა, რომ ავტომობილში აღმოჩენილი ცარიელი ფირფიტები ვადაგასული წამლებია, არ არის ბაჩალიაშვილის მიერ შეძენილი და მას არ ეკუთვნის. ეს არის ვინმეს მიერ ჩადებული. დიახ, ეს არის ჯგუფური მკვლელობა. ეს არის დაგეგმილი ის აუდიო ჩანაწერი, რომელშიც ისმის, რომ აფთიაქარს მედიკამენტის დასახელებას ეუბნება, მაგრამ არ იცის რისთვის გამოიყენება და ამბობს, რომ ამ წამლის შეძენა ვიღაცამ დაავალა. ზუსტად მიუთითებს იმაზე, რომ თამარს წარმოდგენაც არ ქონდეს, საერთოდ რა აბებს ყიდულობდა, განაცხადა რამიშვილმა. საქმეში დევს ფარმაცევტების ჩვენება, რომ კამერებთან ერთად იწერებოდა მომხმარებლისა და ფარმაცევტის საუბრები. ძალიან ბუნდოვანია ის ფაქტიც, რომ თამარი შედის 4 სხვადასხვა აფთიაქში და ყიდულობს სხვადასხვა წამალს. ძირითადად მისი მიზანი იყო ის, რომ 4 სხვადასხვა აფთიაქში ეყიდა სხვადასხვა 4 წამალი. ორ შემთხვევაში იხდის ნაღდი თანხით, ორ შემთხვევაში კი ბარათით. თუმცა არის ამონაწერი, როდესაც ფარმაცევტს ერთ-ერთი წამლის დასახელებას ეუბნება. ფარმაცევტმა ვერ გაიგო დასახელება და სთხოვა, განემარტა ან მიეწოდებინა ის ფურცელი, რაზეც წამლის სახელი ეწერა. თამარი კი პასუხობს, რომ არ იცის ამ წამლის დანიშნულება, რომ ის სხვამ დააბარა და სხვისთვის ყიდულობს. საქმეში არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რასთან მიმართებაშიც გამოძიებას ამ დრომდე პასუხი არ აქვს და ამაზე საუბარიც იყო. ეს არის მანქანაში აღმოჩენილი სისხლის წვეთები. სისხლის წვეთები აღმოჩენილია ორ პირბადაზე, ტელეფონზე, თამარის ერთ ფეხსაცმელზე და მანქანის ორივე უკანა ხალიჩაზე. სამწუხაროდ სამხარეულის ექსპერტიზა ამბობს ასეთ რაღაცას, რომ პირბადაზე აღმოჩენილი სისხლის წვეთები შხეფების სახით ბაჩალიაშვილს ეკუთვნის. მაგრამ დანარჩენ ნივთებზე, მანქანის ხალიჩებზე, ტელეფონსა და ფეხსაცმელზე აღნიშნული სისხლის წვეთების გენეტიკური პროფილი ვერ დადგინდა. ზუსტად ამიტომ ვითხოვთ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო საქმეში ჩართულიყო საერთაშორისო ექსპერტები, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ის დაედგინათ და საქმეზე მეტი ჭეშმარიტება ყოფილიყო, განაცხადა ქობესაშვილმა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.